ხელოვნების სასახლის ხალხური და გამოყენებითი ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმის თანამშრომლები თინათინ შველიძე და დავით ოყუჯავა მოხსენებით ილიკო ქურხულის მოღვაწეობის ნაკლებად ცნობილი მხარე. გთხოვთ? მოგესალმებით. ისმის ჩვენი ხმა? დიახ. ისმის, მაგრამ არ ჩანხართ. ხო, აი ჩვენ ტესტირებისას რო გავტესტეთ 26-ში მაშინაც ქონდა ეს პრობლემა. ანუ ვიდეოს ახლა აი ჩავთავ თავიდან და როგორც კი ჩაიწერე. აი ჩაირთა. დიახ, ეს ცოტა აი გაიყინა. ცოტა ხანში იყინება, ამას ვერაფერი ვერ უშველე რა. აი ეს იჭედება და ეთქობა ინტერნეტის ბრალია ჩვენი მუზეუმში არ არის და ჩქარი ინტერნეტი და აი გაიყენა. თუმცა Facebook-ის live-ზე ჩანს. თავარია. გისმენთია? აი. ილიკო ქურხული. პედაგოგი და განმანათლებელი. ილიკო ქურხული ქართველი მოხეტიალე მუსიკოსი. მე ვიოლინე, მე სტვირე, მომღერალი. ასე მოიხსენიებს მას ქართული ენციკლოპედია, მაგრამ თითქმის მიჩქმალულია მის მრავალფეროვან მოღვაწეობაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, პედაგოგიური და საგანმანათლებლო. რის შესახებაც ჩვენს მოგზაურობრივ კვლევაში გვექნება მსჯელობა. იმის გათვალისწინებით, რომ ბიოგრაფიული ლიტერატურის და თვით ილიკოს დატოვებულ მდიდარ ავტობიოგრაფიულ და შემოქმედებით მემკვიდრეობაში ეს საკითხი გამოკვეთილად არ არის განხილული, ეროვნულ არქივში, ხელოვნების სასახლეში, ხალხური და გამოყენებითი ხელოვნების მუზეუმში უამრავი საინტერესო მასალაა დაცული ილიკო ქურხულის შესახებ, რამაც საშუალება მოგცა საკითხი შეგვესწავლა. მე-19 საუკუნის ბოლო და მე-20 საუკუნის დასაწყისი მსოფლიოში მნიშვნელოვანი სოციალური, კულტურული, პოლიტიკური ძვრებით ხასიათდება. ხდება შეხედულებების გადაფასება, ტრანსფორმაცია, ჩნდება ახალი იდეები, რევოლუციური და კულტურულიც, იქმნება ახალგაზრდული გაერთიანებები, რომლებიც ცდილობენ სიახლე შეეტანათ საზოგადოების ცნობიერების კულტურის ამაღლებაში. შემდეგი სლაიდი. ილიკო ქურხულიც მუდამ ახლის მაძიებელი, თავისუფალი სულის და ნებისყოფის ახალგაზრდა, რომელმაც დედისგან მიიღო უნიკალური მუსიკალური ნიჭი. სწავლობდა თბილისის კერძო პანსიონატში, თბილისის სასულიერო სასწავლებელში, მღეროდა ნიკო სულხანიშვილის გუნდში. იყო ავჭალის სახალხო თეატრის მსახიობი, დედის ხელშეწყობით მუსიკალური სასწავლებელი დაამთავრა. მამა სურდა შვილი კომერციული საქმიანობის ჩაერთო, მაგრამ მუდამ ძიებაში მყოფმა 18 წლის ჭაბუკმა საბოლოო გადაწყვეტილება მიიღო და მოსკოვში გაემგზავრა. რუსეთში წასული მუსიკალური განათლების მისაღებად 1904 წლის ზაფხულში ჩავიდა. და რადგან საიმპერატორო კონსერვატორიაში მიღება უკვე დამთავრებული იყო, ჩაირიცხა მოსკოვის ფილარმონიის საზოგადოების კონსერვატორიაში, პროფესორ ბორის ციბორის კლასში, ვიოლინოს განხრით, სადაც სწავლობდა 1909 წლამდე. ხსენებული სასწავლებლის სამართალ მემკვიდრე ამჟამად თეატრალური ხელოვნების სახელმწიფო ინსტიტუტი, ეგრეთ წოდებული გიტისი, გასუდარственный институт театрального искусства. 12 წლის განმავლობაში, რაც ილიკო იმყოფებოდა რუსეთში, შეიძინა უამრავი მეგობარი სხვადასხვა ქვეყნიდან, გაიარა ცხოვრების საკმაოდ კაცრი სკოლა და მიიღო მნიშვნელოვანი განათლება ფილოსოფიაში, ლიტერატურასა და ისტორიაში, რამაც მის შემდგომ საგანმანათლებლო მოღვაწეობაზე მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა. შემდეგი სლაიდი. თავის ავტობიოგრაფიულ ნაშრომში ილიკო წერს: მუსიკა პირველი ენაა ადამიანისათვის, გულისათვის, სულისათვის. მე მაინტერესებს მუსიკის ფსიქიური მხარე. საინტერესოა ის ფაქტიც, რომ მთელ მსოფლიოში და მათ შორის რუსეთშიც იზრდება ინტერესი ადამიანის ფსიქიკის კვლევის საქმეში. სწორედ ამ პერიოდში მეცნიერი ბეხტერეევი, აკადემიკოსი ადამიანის ფიზიოლოგიაში, პეტერბურგში არსებს კომისიას, რომლის ამოცანაც იყო შეესწავლა მუსიკის როლი სამედიცინო დანიშნულებით. ილიკო ძალიან დაინტერესებულია ამ კომისიის მუშაობით. პირველმა კვლევებმა დაადასტურა ჰიპოთეზა, რომ კლასიკური მუსიკა განსაკუთრებულ დადებით გავლენას ახდენდა ადამიანის ტვინის უჯრედებს. შემდეგი სლაიდი. ილიკო ქურხულისათვის ამოსავალ წერტილად იქცა ანტიკური ფილოსოფოსების სწავლებები. განათლების შესახებ, სადაც ყურადღებაა გამახვილებული პიროვნების სულიერ ჩამოყალიბებაში მუსიკის გავლენის შესახებ. ციტატა, თავაზობ ციტატას გაზეთიდან თემი 1913 წელი 10 აპრილი. იგი თავიდანვე გატაცებული იყო ოცნებით, რომ დაბიო ხალხში შეეტანა წმინდა ხელოვნება, გაევრცელებინა წმინდა კლასიკური მუსიკა. ციტატის დასასრული. ილიკო ავითარებს აზრს, რომ ბავშვის მეტყველების გამართულობა
მათემატიკური და უცხო ენების შეთვისების უნარი დიდად არის დამოკიდებული მუსიკალურ განათლებას. მუსიკალური აღზრდა მარტო პასიური მსვენელობით კი არ უნდა გამოიხატებოდეს, არამედ ერთ-ერთი მუსიკალური ინსტრუმენტის დაკვრის ცოდნითაც. დღეს დანამდვილებით ცნობილია, რომ ადამიანებს განვითარებული სმენით უადვილდებათ უცხო ენების შესწავლა. შემდეგი სლაიდი. ქურხული პეტერბურგის და მოსკოვის კულტურულ საგანმანათლებლო სფეროში მოღვაწეებს შორის საკმაოდ მიღებული იყო. ამან კი გზა გაუხსნა ამ ქალაქების მუსიკალურ ლიტერატურულ საზოგადოებისაკენ, სადაც ის მალე პოპულარული გახდა. იმ დროის ცნობილი მწერალი ქალი ანასტასია ვერბიცკაია ილიკოს ხალხისთვის მცხოვრებ არტისტად თვლიდა და განზრახული ჰქონდა მასზე რომანი დაეწერა. 1906-1908 წლებში თბილისში პერიოდულად ჩამოსვლის დროს ძალიან ახლო ურთიერთობას ამყარებს ახალგაზრდა კომპოზიტორებთან. ზაქარია ფალიაშვილი, ვიქტორ დოლიძე, დიმიტრი არაყიშვილი მის სამეგობრო წრეს წარმოადგენდნენ. არაყიშვილთან განსაკუთრებით ახლოს იყო და მრავალი საგაზეთო სტატიაც მიუძღვნა. როგორც ირკვევა, დიმიტრი არაყიშვილმა მოუთხრა ვლადიმერ უაროვის შესახებ. ახალგაზრდა მუსიკოსებს ხალხში კლასიკური მუსიკის პოპულარიზაციის შესახებ ხშირად ჰქონიათ საუბარი და მსჯელობა. თქვენ ეკრანზე ხედავთ ამონარით სტატიიდან, რომელიც დაიბეჭდა ქართულ სახალხო გაზეთში. სტატიიდან კარგად ჩანს, რომ უაროვის იდეაც და მისი განხორციელების გზები არ არის ილიკოსთვის ახლოს და მისაღები. შემდეგი სლაიდი. პრესაში კერძოდ ბირჟევაევ ედომოსტი გამოქვეყნა ისტორიკოს ვლადიმერ უაროვის პროექტი, რომლის იდეაც მდგომარეობდა იმაში, რომ ხალხში გაეხადათ პოპულარული რუსული ხალხური მუსიკა, რომელიც მივიწყებულია და შეცვლილია უგემოვნო ქუჩის მუსიკით. ამ საკითხს ჩვენს კვლევაში ვეხებით მხოლოდ იმ მიზნით, რადგან ამას მოყვა ვრცელი საგაზეთო პოლემიკა, მთავარი გიმირი კი ილიკო ქურხული აღმოჩნდა. როგორც მოვლენების განვითარება ცხადყოფს, ილიკო ქურხული მართლაც დაინტერესდა უაროვთან ურთიერთობით, მაგრამ მალე დარწმუნდა, რომ სრულიად შეუსაბამო იქნებოდა მისთვის, როგორც დაპყრობილი ერის შვილისათვის გამხდარიყო რუსული ხალხური მუსიკის პოპულარიზატორი. ქურხული უაროვის გამოჩენამდე მუსიკალურ წრეებში უკვე პრაქტიკაში ანხორციელებდა ამ იდეას. ოღონდ ის არა რუსულ ხალხურ მუსიკას უწევდა პოპულარიზაციას, არამედ პირველმა ჩაუყარა საფუძველი კლასიკური მუსიკის პოპულარიზაციას ხალხში. მისი კონცერტი, ლექციები დატვირთული იყო არა მარტო კლასიკური მუსიკის ნაწარმოებებით, რომელსაც ასრულებდა ვიოლინოზე, არამედ ილიკო მსმენელებს აცნობდა ეპიზოდებს ისტორიიდან, ფილოსოფიიდან, პოეზიიდან. ეს იყო სრულიად ახალი მიმართულების დასაწყისი. ისტორიას ახსოვს მოხეტიალე მუსიკოსები, ევროპაში ტრუბადურები, ქართულ სინამდვილეში მესტვირეები, მეარღნეები, მეზურნეები და სხვა, მაგრამ ერთი მუსიკოსი, რომელსაც შეთავსებული ჰქონდა ამდენი ფუნქცია, დაკვრა, თხრობა, იმპროვიზაცია, მსმენელებთან უშუალო კონტაქტი, ეს უკვე იყო სიახლე, რომელიც ქურხულმა სრულყო და საბოლოოდ მივიდა ძალიან მნიშვნელოვან საგანმანათლებლო კონცეფციამდე. შემდეგი სლაიდი. რით იწყებს ილიკო თავისი იდეის განხორციელებას. მოსკოვში ჩასვლის შემდეგ ილიკო ქურხული სწავლისგან თავისუფალ დროს სავიოლინო კონცერტ ლექციებს ატარებდა სტუდენტებთან, ხალხის თავშეყრის ადგილებში, ეზოებში. 1910-1912 წლიდან კი სრულად გადაერთო ამ მუსიკალურ ექსპერიმენტში. აი როგორ იხსენებს ამ პერიოდს თვითონვე. და მეც 1912 წლიდან სტიქიურად დავარქვით ჩემს თავს მოხეტიალე მუსიკოსი და ჩემი მუსიკალური ავლადიდებით გავწიე შრომელთა ბანაკებისკენ. ციტატა სახალხო გაზეთიდან 1913 წლის 11 ივლისი. ეს მშრომელთა ბანაკები კი იგულისხმება პეტერბურგი, მოსკოვი, ცარსკოე სელო, სესტრორეცკი, პეტერგოფი, ტერიოკა და სხვა. ილიკო კიდევ უფრო უახლოვდება ხალხს. ფინეთში იმ დროის პოპულარულ მწერალს მაქსიმ გორკისაც კი შეხვედრია, რომელმაც თავისი სამწერლო საქმიანობა თბილისში დაიწყო და ხანგრძლივად უსაუბრიათ ილიკოს საქმიანობის მნიშვნელობაზე რუსეთის იმპერიაში ახალგაზრდა ფეხადგმულ მოძრაობაში, რასაც მუსიკის დემოკრატიზაცია ეწოდებოდა. ილიკო თავისი მოღვაწეობით მნიშვნელოვან ადგილს იკავებდა, ამის დასტურია იმპერიის გაზეთების
პუბლიკაციები, რომლის ამონარიდები არსებობს ილიკოსვე შედგენილ ალბომში. ილიკო ქურხული თვლიდა, რომ კლასიკური მუსიკა ადამიანის სულსა და გულზე დადებითად მოქმედებს. შემდეგი სლაიდი. ქართველი ძირითად საქართველოში პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის დამყარება საქართველოში პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის დამყარებამ ილიკოს იდეების განხორციელების საშუალება მისცა, რაც დასტურდება იმდროინდელი პრესით და თვითონ ილიკოს მოგონებებით. მოხეტიალე მუსიკოსმა ილიკო ქურხულმა კავკასიის სასწავლო კომისარიატში შეიტანა განცხადება, რომ შეიქმნას ახალი ტიპის საშუალო სკოლა, ქუჩებში და მოედნებზე, როგორც ქალაქად, ისე სოფლად. მთავრობამ ოფიციალურად ცნობს, რომ ქურხულს ეზოებში სიარულის მიზნად ხალხის განათლება აღზრდა აქვს. გაზეთი საქართველო 1918 წელი. საინტერესოა ილიკოს პუბლიცისტური წერილები, მათ შორისაა 1918 წელს გამოქვეყნებული, სადაც ილიკო ასკვნის, რომ თუმცა ბევრს გონია, რომ მუსიკა მხოლოდ სიამოვნებისთვისაა, ის ძალიან ცდება, ის აღზრდის ნაწილია, რადგან ჰარმონიული ბგერები ადამიანის წარმოსახვის უნარს უვითარებს და ცხოვრება უფრო მარტივი, სასიამოვნო აღიხდება. თუ გავითვალისწინებ, რომ უწირდელ დროში ჰომეროსის ხანაშიც კი ხალხში მუსიკის გამავრცელებლად და მასწავლებლებად ითვლებოდნენ ეზო მოხეტიალენი, მაგრამ მომზადებულნი, დახელოვნებულნი და ნიჭით სავსე მუსიკოსები. შემდეგი სლაიდი. ილიკო ძალიან აქტიურობს, ატარებს ლექცია კონცერტებს ქვეყნის სხვადასხვა კუთხეში. კახეთის რკინიგზის გამგეობამ წლიური უფასო ბილეთიც კი გამოუწერა, რათა ამ მხარეში დაბრკოლებების გარეშე ევლო. დემოკრატიული რესპუბლიკის პირობებში ილიკოს საშუალება მიეცა გამოეცა გაზეთი ჩემი საქმე, რომლის მხოლოდ რამოდენიმე ნომრის გამოცემა მოასწრო, თუმცა მათი შინაარსის გაცნობა ცხადყოფს, რა დონის სახელმწიფოებრივად მოაზროვნე იყო ილიკო ქურხული, რომელსაც მრავალი იდეა ჰქონდა საგანმანათლებლო კუთხით. შემდეგი სლაიდი. სახალხო ლექციების ხალხთან უშუალო კავშირის ერთ-ერთი ფორმა იყო ქურხულის მოღვაწეობის. გიორგი ქუჩიშვილი, მესტვირე ბიჭია ბურჭულაძე, სხვა ახალგაზრდა პოეტები და მწერლები ილიკოსთან ერთად სკოლებში, საწარმოებში, ჯარის ნაწილებში ატარებდნენ ლექცია კონცერტებს. ილიკოს აღრიცხული აქვს ყველა სოფელი და ქალაქი მთელი საქართველოს მასშტაბით, სადაც კი იმყოფებოდნენ. მალევე გაირკვა, რომ მუსიკალური სასწავლების დაარსებაზე მთავრობამ თანხმობა განაცხადა და შესაბამისი მოსამზადებელი სამუშაოები დაიწყო. ილიკო ქურხულმა შეადგინა კიდევაც პროგრამა, რომლის მიხედვითაც ახალი ტიპის სკოლაში ბავშვთა სულიერი განვითარების საფუძვლად ხელოვნება უნდა ყოფილიყო. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, დემოკრატიულ საქართველოში ამ ახალ სკოლაში დიდარ ქართულ პოლიფონიაზე და ფოლკლორზე დამყარებული ქართული მუსიკა მსოფლიოს კლასიკურ მუსიკასთან ერთად ახალგაზრდობის მუსიკალური აღზრდის საფუძველი უნდა გამხდარიყო. მაგრამ დადგა 1921 წლის თებერვალი, პოლიტიკური ვითარება შეიცვალა, ბოლშევიკური რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპაციამ დაამსხვრია ილიკოს იმედები და ისიც იძულებულია 1921 წლიდან 21 წლის ზაფხულში მეუღლე ნინო მათიაშვილთან ერთად წასულიყო ქვეყნიდან. აქ მადლობას მოგახსენებთ და თემას გააგრძელებს ქალბატონი თინათინ შველიძე. მოგესალმებით. ჩვენ ილიკო ქურხულის შესახებ და მისი მოღვაწეობა, როგორც პედაგოგი, როგორც განმანათლებელი, ავიღეთ მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ, როდესაც შევისწავლეთ მისი მოღვაწეობა, მისი ბიოგრაფია და მდიდარი ისტორიული ფონდი, რომელიც ჩვენს მუზეუმში, ასევე ეროვნულ არქივში და ასე ხელოვნების მუზეუმში, ხელოვნების სასახლეშია დაცული. და იცით, თვალში მოხვდა ილიკო ქურხულის სტატიაში ერთი წინადადება, რომ ჩემზე ამბობენო, რომ ვიმეორებო გერმანელი პედაგოგი შარლმანის იდეებსო, მაგრამ მე თვითონო ჩემი საკუთარი პედაგოგიური გზა, პედაგოგიური მეთოდები და პედაგოგიური მიმართულებები მაქვსო. კარგი ხნის მოძიების შემდეგ ეს დამახინჯებული სიტყვა შარლმანის ძიება მიგვიყვანა ჩვენ იმ შედეგამდე, რომ გავარკვიეთ, რომ აქ ილიკო ქურხული გულისხმობს ჰაინრიხ შარელმანს, ცნობილ გერმანელ პედაგოგს, განმანათლებელს, რომელმაც
ნაცისტურ გერმანიაში ცხოვრებას ნაცისტურ გერმანიაში ცხოვრება ვერ შეძლო და 1939 წელს ძალიან ისეთ საიდუმლო ვითარებაში გარდაიცვალა, თუმცა მან დატოვა უდიდესი პედაგოგიური მემკვიდრეობა. აი ამ მოკლე ილიკოს აი ამ მოკლე ციტატის შემდეგ ჩვენ დავიწყეთ მისი აი როგორ შეგვესწავლა ილიკო ქურხულის პედაგოგიური და საგანმანათლებლო საქმიანობა. და მივედით იქამდე, რომ აი სად შეიძლება მას გამოიჩინა ეს თავისი ეს მიმართულება, რადგანაც საბჭოთა საქართველოში ილიკო ქურხულს არ ქონია აი ეს მიმართულება, ძირითადად მიმართულება, ასეთი მიმართულება მას არ ქონია. და დავიწყეთ შესწავლა მისი ბულგარეთში მოღვაწეობის შესწავლა. და ზუსტად თქვენ მოგითხრობთ აი ილიკო ქურხულის მოღვაწეობას ბულგარეთში და მისი საგანმანათლებლო პედაგოგიური მოღვაწეობის შესახებ. როგორც მომხსენებელმა აღნიშნა, 1921 წლის თებერვალს ილიკო ქურხული ჩადის სტამბოლში, რადგანაც ქართული ემიგრაციის ძალიან დიდი ნაწილი ფაქტობრივად სტამბოლში იყრის თავს, ცდილობენ შეაფარონ ევროპის ქვეყნებს. ილიკომ გადაწყვიტა ბულგარეთში წასულიყო და რატომ? ბულგარეთში მას ეგულებოდა მფარველი, ეს გახლავთ სტეფანე მაკედონსკი, რომელიც მისი მოსკოვის მეგობარი იყო და სხვათა შორის ეს იყო ცნობილი ბულგარელი ტენორი, კულტურის გამოჩენილი მოღვაწე და შემდეგ გახდა სოფიის სახელმწიფო მუსიკალური თეატრის დირექტორი. დღესეც სტეფანე მაკედონსკის სახელი ატარებს ეს თეატრი. რა თქმა უნდა, ილიკოს მფარველები გამოუჩნდნენ, ეს იყო პროფესორი დიმიტრი მიშაიკოვი და სხვები და ილიკომ დაიწყო მოღვაწეობა ბულგარეთში. აი რა წერს ის მწერალს სიმონ ქვარიანს, მხოლოდ 7 თვის შემდეგ მეხესა ბულგარეთში ამოსვლაო. დავიჭირე სასტუმროში ბინა და აქ გამოჩენილი მეგობრების დახმარებით დავიწყე მოღვაწეობაო. 3-4 თვის შემდეგ მე უკვე შევძელი ბულგარეთში ბულგარელებთან ურთიერთობა და რამოდენიმე თვის შემდეგ მთელი ბულგარეთი მიცნობდაო. ჩემს იდეაზე თითქმის ყველა ჟურნალ-გაზეთები ალაპარაკა, პროფესორება და ასე დამგვარად დავჭი ბულგარეთში, აი ეს ერთი წელიწადი ისე გავიდა, რაკაც წყნარად და ნაყოფიერად მუშაობ. ჩემი იდეა მოეწონათ, გმირობა ამგვარი აკვირვებს აქაურ მუსიკოსებს, მაგრამ წამბაძავი ჯერ არსად ჩანს. ეს საქმე ძნელია და მეუბნებიან, ყველა თეატრებსა და სამკითხველებს დიდი სიამოვნებით მithოვენ, მეც ვკითხულობდი მოხსენებების მუსიკალური განყოფილებებით. შემდეგ სკოლებში შევიჭერი და ბავშვებს საქართველოსზე და ქართულ მუსიკაზე ვესაუბრებოდი. აქაური სკოლები ფართო ავტონომიით სარგებლობენ. განათლების სამინისტრო მომცა საბუთი, რომლის ძალითაც ჩემი საუბრები ბაასები, ანუ გაბმული შეუწყვეტელი საუბარი, ამ შემთხვევაში ლექცია, საუბარი მუსიკის თანხლებით ჩამეტარებინა. მუსიკა სავალდებულოა ყველა სკოლებისათვის, სკოლები კი მეტად ბევრია, არ არის ისეთი ქალაქი და სოფელი ამ პაწია მიყრუებული კუთხეც, რომ მისი პირველი დაწყებითი სკოლა არ იყოს. ესაც გაზეთი მწვერვალი, ნომერი 6, 1923 წელი. ილიკო ქურხული თავისი მართლაც განვლიანი მეგობრების ხელმძღვანელობით მოღვაწეობს ბულგარეთში და აი რაც ბულგარული პრესა არ ტოვებს უყურადღებოდ ამ ახალ საგანმანათლებლო გამოწვევას. ბულგარულ პედაგოგურ სამეცნიერო საზოგადოებას გაეცნო თავისი პირველი წიგნით. 1922 წელს ბულგარულ ენაზე გამოცა მოხეტიალო მუსიკოსის ნაწერებიდან. ეს იყო პრეზენტაცია მისი პედაგოგიური იდეებისა. რა დიდი ხანია, რაც მხატვრული მუსიკის მეგობრებს აინტერესებს საკითხი, თუ როგორ გაავრცელონ ფართე მასებში მუსიკა საუკეთესო კომპოზიტორებისა. ვიდით კარგად, რომ დღევანდელ ჩვენ ცხოვრების პირობებში ჭეშმარიტი მუსიკა საკმაოდ ატყბობს და ანუგეშებს მსმენელებს. საკმაოდ მოიკიდა მარფეხი ჩვენ საზოგადოებაში, მაგრამ ყველგან თანაბრად კი არა, მხოლოდ განსაკუთრებით ერთ კლანს შორის, ერთ წრეში.
ხელოვანთა შორის მხოლოდ მუსიკა შეუძლია პირდაპირ ძლიერი გავლენა ადამიანის ფსიქიკაზე და თუ პროგრამად შეურჩიეთ კლასიკური მუსიკით არამსუ დავაინტერესებს განათლებულს, არამედ გაუნათლებელსაც კი მოუხიბლად და განვაციფრებთ. მაგრამ ვინ დაიწყებს ამას? ეს საკითხი 10 წლის წინათ გადაჭრა ქართველმა მუსიკოსმა ილიკო ქურხულმა პეტერბურგში, თბილისში, მოსკოვში. წერს პროფესორი დიმიტრი მიშაიკოვი, ბულგარული გაზეთის ზორი 1922 წელი. ასევე ძალიან საინტერესოა ბულგარული შეგვიძლია თანდათან ერთი 4 სლაიდი, ანუ ნელ-ნელა 4 სლაიდი გადავრთოთ. ძირითადად სურათებია და უნიკალური ფოტოები, რომელიც არასდროს არ დაბეჭილა ჯერ. ასევე კონსტანტინ დოჩევის რეცენზია, რომელიც 1924 წლის ჟურნალ პედაგოგიურ პრაქტიკაში დაბეჭდა ილიკოზე, რომ ილიკოს მიერ დაწერილ წიგნზე, რომელიც ესეთი ძალიან ეგზოტიკური სახელწოდებით არის ვარსკვლავთა კაშკაში, ბულბულთა ენა და ლაჟვარდ საქართველოზე. და სხვათა შორის ამ წიგნის დაწერის ისტორიაც ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც ილიკო წერს თავის მოგონებებში. ბულგარელმა მეცნიერმა სავა პოპოვმა გეოგრაფიის სახელმძღვანელო დაწერა და საქართველოს შესახებ არასწორი ინფორმაცია იყო გადმოცემულიო. და ილიკომ მის საპასუხოდ არა მარტო საქართველოს, არამედ ბულგარეთის ისტორიის შესანიშნავი ცოდნა გამოამჟღავნა. და ნახეთ, რა წერს კონსტანტინ დოჩევი, როდესაც ამ წიგნში ილიკო ქურხულის შთაბეჭდილებას კითხულობ ბულგარეთზე, თავს ღუნავ გული მუწუხს და ყურებამდე წითლდები. აქ ავტორი ჩაქჩურჩულებს ფრთხილად ყურში ბულგარეთის იმუხუშებასა და ყოფაქცევაზე, რომლის გაკეთილ შეუძლებას დიდი შრომა და სიბეჭდით გჭირია. ამ წიგნიდან შეიკრიბნენ აგრეთვე იმასაც, თუ როგორ უნდა ებრძოლოს შეგნებული ადამიანი უხეშ პირობებს, ველურ ზნე-ჩვეულებებს და ბოროტებას. ისწავლიან აგრეთვე იმას, თუ ადამიანს თანდათან როგორ უნდა გაუხსნა გული და შეასწავლო დიდებულს და დიდებული მცნება, შეიყვარეთ ერთმანეთი, რომ თოფს არბაზნებმა ხმა ჩაეწყვიტონ. და ეს იწერება 1924 წელს. მეორე რეცენზენტი პედაგოგი მწერალი ცინკო პოპოვიც ასე ამბობს, რომ ილიკო ქურხულიო არის მუსიკოსთა შორის ერთადერთი მოციქული ნამდვილად დიდი იდეისაა მუსიკა ხალხისათვის. იმ მასწავლებლებისაგან, რომლებიც თავისთავად თვლიან, რომ როგორც ნამდვილ მასწავლებლებად, ილიკო ქურხული უნდა იყოს მიღებული, მისაგებელი, როგორც თავგანწირული მოციქული, როგორც მკურნალი ბავშვების სულისა და როგორც ადამიანებისა და სამართლიანობის მებუკე. ქურხული არის მუსიკოსი, ნიჭი, მაგრამ ის უფრო ნიჭიერი პედაგოგი და ოსტატია სიტყვისა. როგორც მუსიკის, ისე მისი ლეგენდები იპყრობს ძალუმად, როგორც ბავშვებს, ისე მორწილებს. მე შემიძლია თამამად თქვა, რომ ილიკო ქურხული ბავშვების აღზრდა განვითარებაში არის ჩვენი ყველაზე საქმე, ყველაზე ძლიერი მოკავშირე. აჩვენეთ სლაიდები მე-12, მე-13, მე-14. გავიარეთ, ხო? მართლაც ილიკო ქურხული ჯობია გავაგზავნოთ. გავაგზავნოთ ახლა. გავაგზავნოთ, აი ამ ილიკო ქურხული ნელ-ნელა გავაგზავნოთ და 24 სლაიდი აი რუქაზე გავჩერდეთ. მე უკვე ახალ თემაზე გადავიდეთ. ილიკოს ამ ნაშრომმა საქართველოს ეროვნულ არქივში ვახტანგ-გურგენიძის ფონდში არის აღნიშნული, რომ ამ ნაშრომის შექმნაო ილიკოსო გადააწყვეტინა შემდეგმა ფაქტორმაო, რომ ილიკოს არ ჰქონდათ ბულგარეთში წარმოდგენა საქართველოს საქართველოს რესპუბლიკაზე, საქართველოს ისტორიაზე, მის კულტურაზე და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დატვირთული ცხოვრების რეჟიმი ჰქონდა, მან შეძლო, რომ აი ეს წიგნი, რომელიც 1924 წელს გამოუშვა ვარსკვლავთა კაშკაში, ბულბულთა ენაზე და ლაჟვარდ საქართველოზე, 3000 ეგზემპლარი თვითონ გაევრცელებინა სკოლებში და რადგანაც ეს წიგნი რუსულ ენაზე იყო დაწერილი, ილიკო მასწავლებლები თვითონ თარგმნიდნენ და სკოლებში ისე ავრცელებდნენ. ნუ ჩვენო მადლობთ და მადლობასაც ვხვდით პედაგოგიური კოლექტივი, რომ გმადლობთ მითითებისათვის, რომ თუ გვეღირსება ბედნიერება ვწეროთ საქართველოზე, როგორც სრულიად თავისუფალ და დამოუკიდებელ სახელმწიფოზე, თუ თქვენები წარმატებას მიაღწევენ დაწყებულ განმათავისუფლებელი საქმეში, კითხულობენ ბულგარელი მასწავლებლები. ეხლა ძალიან საინტერესოა ისიც, რომ ზუსტად ბულგარეთში ჩამოყალიბდა
ილიკო ქურხულის ის სამეცნიერო პედაგოგიური მიდგომა, რომელიც აი ამ დროს დასავლეთ ევროპაში ძალიან პოპულარული იყო საბჭოთა საქართველოსაგან განსხვავებით. აქ ლაპარაკია, როგორც წერან ნახსენები ჰაინრიხ შარლემანზე, ასე ძალიან ცნობილი ფილოსოფოსზე და პედაგოგზე რუდოლფ შტაინერზე, მარი მონტესორზე. 1907 წელს რუდოლფ შტაინერმა შემოიტანა თავის სკოლაში, ეგრეთ ვალდორფის სკოლაში, ეგრეთ წოდებული ევრითმია. ეს არის რიტმული მოძრაობა მუსიკასა და ლექსის თანხლებით, რომელიც ძალიან ფართოდ იყო გავრცელებული და ძალიან დასავლეთ ევროპის სკოლებში ამ დროს ძალიან მიღებული იყო, ისე როგორც მარია მონტესორის სწავლება სიმღერის ლექსებით, მოთხრობებით. რა თქმა უნდა, ქურხული, როგორც ძალიან განათლებული და მრავალმხრივ მომზადებული პიროვნება, თავის ყურადღების მიღმა არ დატოვებდა შტაინერის აი ამ სიახლეს და რადგანაც რამოდენიმე 90-იან წლებში, როდესაც უკვე გარდაცვლილი იყო, რა თქმა უნდა, ილიკო ქურხული, მისი შვილი, ჩვენ გვქონდა საშუალება მის შვილთან, ავთანდილ ქურხულთან, რომელიც ცნობილი ექიმი და ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანი სამედიცინო თუ ლიტერატურული ნაწარმოების ავტორი იყო წიგნისა რეპრესირებული ექიმების შესახებ, მასთან საუბარში გამოიკვეთა, რომ ჰქონდა მას ძალიან ბევრი ჩანაწერები, სადაც ის პირდაპირ საუბრობს შტაინერზეც, მონტესორზეც, მაგრამ რადგანაც ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ მას კომუნისტურ პერიოდში მას არ შეეძლო ამ განმანათლებებზე, ფილოსოფოსებზე ძალიან ისეთი თამამად ესაუბრა, ამიტომ ეს ყველაფერი დარჩა მხოლოდ და მხოლოდ მის ოჯახში, დარჩა მხოლოდ და მხოლოდ მისი ახლო წრისათვის. მაგრამ როდესაც თუ შეიძლება მე მგონი დრო ამოიწურა უკვე ჩვენ ძალიან საინტერესო მოხსენება დიდი სიამოვნებით გისმენთ თუ შეიძლება რომ ცოტა შეამცირო კი ეხლა დავამთავრებ რადგან აღარ ვილაპარაკებ მე შტაინერზე უბრალოდ ვიტყვი რომ ილიკო ქურხულმა ბულგარეთში მოღვაწეობის დროს მან შეძლო მართლაც მოეხვეჭა ძალიან დიდი პატივისცემა და აქ საქართველოში როდესაც დაბრუნდა 1927 წელს მან ჩამოიტანა შესანიშნავი ალბომები რომელიც ჩვენს მუზეუმში არის დანივთებული და შენახული და რომელიც შესწავლას მოითხოვს და საქართველოში დაბრუნებული მე აუცილებლად მინდა გითხრათ აქ მას 1927 წელს დაბრუნდა და საერთოდ მას დახვდა აბსოლუტურად სულსხვა გარემო მისი საგანმანათლებლო ის თავისუფალი აღზრდის იდეები მიუღებელი იყო და რა თქმა უნდა, აი თუ გადახვალთ ახლა 24 და 25 სლაიდზე მე მინდა რომ აქ ყურადღება გავამახვილოთ შემდეგ საკითხებზე რომ მეო საქართველოს მეც მინდოდა რომ საქართველოს მასშტაბით ჩამეტარებინა საგანმანათლებლო პროცესები ბაასებიო მაგრამ ესო ამაში მე აბსოლუტურად არავინ ხელი არ შემიწყო ჩემ ყველა თავგანწირო საქმიანობას ზოგი წინააღმდეგებოდა ხელს უშლიდა მაგრამ მაინც ჩემსაც არ ვიშლიდიო ეხლა ამას წელს 1957 წელს ეხლა კი სიბერე დამაძრა კისერზე და მაიძულა რომ იმ საშუალებას მიმართ რომ თხოვო რომ ერთი ოთახი მაინც გამომიყვანო რადგანაც ვარ მოკუნტული ერთ პატარა ოთახში და ჩემოდნებში მასალებით ძებნაშიო უგინაობის გამო ჩემი ცოლ-შვილი შორს ჩემგან ცხოვრობსო და მაშინ როდესაცო დღევანდელამდეო მე არც პენსია მაქვს დანიშნული და არც წოდები მაქვსო გაფორმებულიო აი ასე წერს 1957 წელს ილიკო ქურხული და აი მე მგინდა რომ
აჩვენოთ 27 სლაიდი, ძალიან საინტერესო დოკუმენტი, როდესაც აი რით უპასუხეს კომუნისტურ საქართველოში ილიკო ქურხულს, რომ მისი საქმიანობის შესახებ კომისიაც კი შეიქმნა, სადაც იმდროინდელი მუსიკალური წრეების და მუსიკალური ფონდის ხელმძღვანელი შევიდა და გამოიტანეს ძალიან ისეთი მართლაც ამაზრზენი დასკვნა, ილიკო ქურხულს აუგრძალეს ყოველგვარი ეგრეთ წოდებული იმპროვიზაცია, რადგანაც იმას შეუძლიაო, როდესაც ის დადის სკოლებში და სხვადასხვა დაწესებულებებში, მას შეუძლიაო იმპროვიზაცია მიმართოს იმპროვიზირებულ ტაქტიკასო და ის არანაირად არ შეიძლება მისი გაკონტროლება, არანაირად არ შეიძლება მისი იდეურ პოლიტიკურ დინებაში ჩაცმაო. ამიტომ აუგრძალეს ილიკო ქურხულს ყოველგვარი თვით შემოქმედება და მხოლოდ დატოვეს მიცეს უფლება, რომ რაღაც აგიტ ბრიგადები და მუსიკალური ჯგუფები რო შეიქმნებოდა, იქ მიიღო მონაწილეობა და სხვა აი ესე დაუფასეს მას საბჭოთა საქართველოში თავისი მოღვაწეობა. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ილიკო ქურხულის ქუჩაც არის, შესახვევიც არის თბილისში, მაინც მისი საქმიანობა და მოღვაწეობა არის ახლებურად შესწავლილი და ახლებურად დასანახი, რომელიც საკმაოდ დიდ შრომას მოითხოვს და ჩვენს რა თქმა უნდა, ჩვენს აი ასეთ პატარა მოხსენების ფორმაში ვერ ჩავეტევით. მადლობთ ყურადღებისათვის. მადლობა. ურმესი მადლობა. ძალიან საინტერესო მოხსენებისთვის, ერთი კი არა, ძალიან მრავალი მხარე დაგვანახეთ. ფაქტობრივად უცნობი მოღვაწის უბრალოდ ესე რაღაც ფრაგმენტულად ვიცოდი მის შესახებ, მე ჩემთვის აღმოჩენა იყო. მოღვაწე, ძალიან დიდი მადლობა. კითხვები ალბათ აქვთ ეს დამცველ საზოგადოებას ან კომენტარების სახით ან ჩართე. ისმის ჩემი ხმა? ისმის. ხო, ერთი სიტყვით, მართლა ძალიან საინტერესო მოხსენება და ძალიან საინტერესო მასალები იყო საარქივო წარმოდგენილი, იმდენად საინტერესო, რომ სურვილი გამიჩნდა, რა თქმა უნდა, რამდენიმე დღით დავჯდე მაგ მუზეუმში, ღმერთო ჩემო, გადაიაროს ამ კორონამ და სერიოზულად ჩაუჯდე აი ილიკოს ქურხულის მოღვაწეობას. ეხლა ჩვენს მუზეუმში, ეროვნულ არქივში. დიახ. ძალიან საინტერესო, ბევრი რამ მენიშნა და ძალიან საინტერესო იყო. ესა უკაცრავად ერთი ბიჭია ბურდილაძეა, იყო ის მესტვირე, ბურჭულაძე კი არა. ბურდილაძე, დიახ. ბიჭია ბურდილაძე. მე და ეთყობა, ხო, აი ეს. ეხლა იცით რა, აი იქ აღნიშნული იყო, რომ ნუ მან ახალი სრულად სწავლების ახალი სფერო წამოიწყო და შეთავსებული ჰქონდა მრავალი ფუნქციაო, ასეთი ფრაზა იყო. სინამდვილეში იცით, აი ძალიან საინტერესოა, აი ამის შესახებ იქნებ რაიმე ცნობა არსებობს და თორე და როცა შევუდგებით კვლევას, ალბათ იქ გამოჩნდება, იმიტომ რომ ფაქტიურად ილიკო ქურხული თავისი მოღვაწეობით ის რომ დადიოდა ქუჩა ეზო უკრავდა ხალხისთვის, ხან ვიოლინოზე, ხან აი ეს ბიჭია ბურდილაძე ახლა და წვირს უკრავდა. ეს იყო უძველესი ქართული ტრადიციის გაგრძელება, არც მეტი და არც ნაკლები. იმიტომ რომ ესეთი ერთი ძველი მოხსენება მქონდა მთქმელებზე ქართულ ფოლკლორში და მთელი ინსტიტუტი არსებობდა მთქმელების, რომლებსაც აი სწორედ მედიის როლი ჰქონდათ ნაკისრები და ისინი დადიოდნენ სოფლიდან სოფელში, ქალაქიდან ქალაქში, ხანდახან სხვა ქვეყანაშიც და იქიდან ჩამოჰქონდათ ახალი ამბები და მოუთხრობდნენ უამრავ სიახლეს. ფაქტიურად აი ახალი ამბის მატარებლები იყვნენ. ეხლა აი დაახლოებით ესეთივე ფუნქცია ჰქონდა ილიკო ქურხულს, თვითონ იკისრა, თვითონ დაავალა თავის თავს ვალდებულად თვლიდა, რომ ესეთი ყოფილიყო. და აი ეს ძალიან საინტერესოა, იცით, იმიტომ რომ აი ის რომ
თუნდაც ბურდილაძესთან ერთად დადიოდა ეზო და უკრავდა სტვირზე. ეს აუცილებლად ამის შესახებ მე რაღაც ცნობები გამარჩნია, მოპოვებული მაქვს რამდენიმე ცნობა, რომ დილაუთენია დადიოდა, როგორც კი მზე ამოვიდოდა. იცით რატო? იმიტომ რომ ეს იყო მზის ამოსვლის მილოცვა მოსახლეობისთვის და თანაქალაქელებისთვის. ეს ძალიან ძველი ტრადიცია იყო. ამიტომ მართლა ძალიან ბევრი, იცით ახლა რო გავაგრძელოთ, იმდენი დეტალია აქ, რომ შეუძლებელია ყველაფერზე შევჩერდეთ. უბრალოდ წამოწიეთ ეს თემა. ხალხო, მე არ წამიკითხე, მე ფაქტიურად ზეპირად ვსაუბრობდი და მინდოდა რომ ჩავწერილიყავი დროში და ფაქტობრივად აი ვერც განმოვეცი ის რაც იყო დაახლოებით 1.70-80 გვერდია და ძირითადად არის სიმღერა პლუს ლექცია თხრობა და მეყურადღება გავამახვილე ილიკო ქურქულის არა როგორც ფოლკლორისტზე არამედ მას რა ურთიერთობა ჰქონდა აი ამ ინოვაციური პედაგოგიკის ფუძემდებლებთან შტაინერთან, შარლემანთან, მონტესორთან. ძირითადად აი ეს მინდოდა მისი დასავლეთ ევროპაში მისი მოღვაწეობის მხოლოდ ეს მხარე და ნუ ახლა ძალიან კარგია მრავალმხრივი მოღვაწე იყო, მაგრამ აი ეს მინდოდა რომ აი ჩვენ მარტო ილიკო ქურქული წარმოგდგენია ბიჭია ბურდილაძესთან ერთად, როგორც ჩანგის დამხვეწავი და ძალიან ცნობილი აი ეს მხარე მინდოდა და გავაკეთებთ ალბათ კიდევაც როგორც აი ინოვატორი, როგორც აი იმ პედაგოგიკის რასაც თქვა პლატონი და არისტოტელე დებდა რომ მუსიკა არის პირველი თუნდაც აი მე შტაინერზე წერან გამაჩერეს აი ეს იყო ილიკო ქურქულის აი ეს მისი მეთოდი ზუსტად აი შტაინერის და აი შარლემანის რითმულ ხელოვნებაზე იყო დამყარებული, ევრითმული ხელოვნება უბრალოდ და როდესაც ბულგარეთში დადიოდა და ბავშვებს, არა მარტო ბავშვებს, არამედ მთელი სოფლები მოდიოდა, უყურებდნენ, ეს კაცი იყო ადამიანი ორკესტრი, საუბრობდა, ლექციას ატარებდა, შემდეგ მღეროდა, პანტომიმის აკეთებდა რაღაც ილეთებს როგორც თქვა და შემდეგ ამეორებინებდა აი ამ ბავშვებს. აბა რა ისწავლეთ? აი აკეთებდა იმ პედაგოგიურ, რასაც დღეს ახლა დავიწყებულია და არც არავის აინტერესებს. მას შეეძლო რომ რაღაც 1 საათის განმავლობაში ბავშვებისათვის გადაეცა უზარმაზარი ცოდნა და გაეგო რომ რამდენად შეითვისეს ბავშვებმა ეს მის მიერ გადაცემული ესა თუ ის მასალა. და მე ცით რა არის აი ეს მხარე მაინტერესებს და არა თქვათ მისი მოღვაწეობის ფოლკლორული და ესეთი მიმართულება. იყო კიდე შესანიშნავი მევიოლინეც. დიახ, შესანიშნავი, აი კლასიკური მისი აფიჩები რო ვნახოთ შუბერტი, მე ხო არა ვარ მუსიკოსი, მაგრამ შუბერტი, შუმანი და ისეთი კლასიკური ნაწარმოებებს უკრავდა გვაქვს მასენა რა თქმა უნდა გოდარი და ასე შემდეგ, მაგრამ რუბინშტეინებთან მეგობრობდა და ასეთი ისტორიის და ასეთი ბიოგრაფიის მქონე კაცი ჩამოიტყო ეს 1927 წელს საქართველოში და ფაქტობრივად დამთავრდა მისი მოღვაწეობა და რისი ინოვაციური მეთოდები პედაგოგიკაში. დღეს საქართველოში ვალდორფის სკოლაა გახსნილი და აი აქ რითმული ხელოვნება ვალდორფის სკოლაში არის, მე მგონი აყვანილი მაღალ დონეზე. ილიკო ქურქულს უკვე 1922-25 წლებში ჰქონდა ეს მეთოდი დამუშავებული. და ამბობს კიდე შარლმანის მეთოდზე ამბობენ რომ მე შარლმანის მეთოდს ვიყენებო, მაგრამ არაო, მეო წააგავსო ჩემი მეთოდი შარლმანსო, ნუ დამახენჯებულად, მაგრამ ეს არისო ჩემი მეთოდია. აი, იმდენად ინოვაცია ის კი არ არის, რომ გამოგონება ადამიანმა უნდა სოფლიო კულტურის ელემენტების გააზრება უნდა შეძლო, უნდა განავითარო. აი ესეთი იყო ილიკო ქურქული. მან ის არ ჩაიკეტა ვიწრო ეროვნულ ფოლკლორს. მან შეძლო აი კლასიკა და ფოლკლორი და ყველაფერი გააერთიანა. აი უნივერსალური განათლების, აი ნამდვილად ასეთი პედაგოგები რომ იყო. ძალიან საინტერესო ფენომენია თვითონ აი ქართულში რა თქმა არა აქვს მიქცევა. რამდენად გამწვავია რომ აი შეუსწავლელია აბსოლუტურად და აი რაღაცა პედაგოგის მასზე დაწერილი
ნაშრომები არის რაღაცა საბჭოთა კლიშეებით და ეხლა იქ ვაპირებთ რომ იქნება გავაკეთოთ როგორღაც კატალოგი და სადაც ძალიან დახვეწილად შეძლებთ იმის მტკიცებას ისინი ცდილობთ გქონდა ეხლა ჩვენ თქვენთან მუსიკოსებთან. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. თქვენ ბრძანეთ რომ სამწუხარო არ არის გაშუქებული, პირიქით ძალიან გასახარია რომ თქვენ ეხლა გაგვაცანით ეს და ვფიქრობ რომ ფართო საზოგადოებისთვისაც უნდა გახდეს ეს აუცილებლად ცნობილი. როგორც პიონერი მართლა მონტესორის და შტაინერის შტაინერის პირდაპირ აი მის შემოქმედებაში პირდაპირ ნახე შტაინერი მისი მართლაც მისი ევრითმიული ზუსტად ხელოვნება როგორ თქვა ახლა რაღაც შეიძლება ეს ბევრსაც ქონდა ამის შესახებ აზრია ჩემამდე მაგრამ ისეთი დრო იყო კომუნისტურ პერიოდში რომ ამაზე ლაპარაკი ზედმეტი იყო და კარიერას დაუჭდებოდა მუსიკოსებს ამ თემაზე ყურადღების გამახვილება. ეხლა ხო შეგვიძლია და თქვენთან თანამშრომლობთ შეგვიძლია ეს თემა განვავრცოთ. დიდი მადლობა. მადლობა. კითხვები ხომ არ არის კიდევ? ან რაღაც სურვილების? ნან ბალიშვილი თუ შეიძლება გთხოვთ? დიდი მადლობა, იმიტომ რომ ჩემთვისაც მიუხედავად იმისა, რომ მუსიკოსი ვარ და ყველაფერი სიახლე იყო ფაქტობრივად, გარდა იმისა, რაც ვიცოდი, რასაც ილიკო კურხული აკეთებდა უშუალოდ უფრო ასე ვთქვათ ხალხური კუთხით, მაგრამ იმდენად მრავალმხრივია, იმდენად საინტერესო აღრმა ეს ყველაფერი, რომ ალბათ იმსახურებს ესეთი კომპაქტური გამოცემის მომზადებას და ვისურვებდი, რომ ეს მოხდეს. ძალიან დიდი მადლობა ესეთი თქვენთან ერთად მე რომ დილეტანტიზმში არ ჩამეთვალოს ნამდვილად იქნება ყველა თქვენი და ჩემი და ვის ეხება მუზეუმის და რომ აი მართლა გავაკეთოთ აი ასეთი უფრო დავხვეწოთ ეს თემა და მართლა გავაკეთოთ ეს არის პირველი ნაბიჯი აი ამ თემის ასე გაშუქებისა ჩვენი მხრიდან. დიდი მადლობა.